მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი სალვადორ დალის ტარო, მაგიური ტარო. ასეთ თემაზე, რამდენად ერთგულია, რატომ იკარგება ხოლმე ეს ადამიანი? რამდენად ერთგულია თქვენი? ნახოთ, ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად. ნახოთ, რა პასუხი ექნება ამასთან დაკავშირებით ტაროს თქვენთვის. რატომ იკარგება ეს ადამიანი პერიოდულად და რამდენად ერთგულია თქვენი? Პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ერთად? და როგორ ხედავთ? მეორე. მისი ფიქრები თქვენკენ არის თუ მისკენ? მესამე. რატომ იკარგება? მეოთხე. ენატრებით როგორ ხედავს თქვენ მის მონატრებას თქვენს მიმართ? მეხუთე. თქვენ ერთად სულ. აი როგორ ხედავს ამას ტარო. თქვენ ერთად სულ. თქვენ წინაშია სალვადორ დალის ტარო, აი ესეთი სქემით. სქემით არის გაშლილი. პირველი. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? თქვენ ერთად. ამოვიდა ესეთი არკანი. თასების სამიანის თასები. აქ არის კარგი ურთიერთობა, მინდა გითხრათ. თითქოს რაღაც ახალი პერიოდი იწყება. თითქოს ან შეიძლება ახალი ურთიერთობა, ან რაღაც ხანგრძლივი კონფლიქტის მერე შერიგდით და განახლდა ეს ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში რაღაც კარგი განწყობა იგრძნობა. კარგი, ბედნიერი განწყობა. მეორე. მისი ფიქრები თქვენკენ არის თუ მისკენ? მისი ფიქრები თქვენკენ არის თუ მისკენ? სხვათა შორის აქ ამოვიდა ათიანის კვერთხები. მისი ფიქრები, მინდა გითხრათ, რომ რაღაც აქტივობაშია ეს ადამიანი. ნახეთ, აქტივობაშია ეს ადამიანი. რაღაცას ძიებს. რაღაცა უნდა რომ როეტყვა ისე იყოს, როგორც თვითონ უნდა. აი რაღაცას ამის მოქმედებაშია მოსული, რომ რაღაც ისე უნდა იყოს, როგორც თვითონ უნდა ამ ურთიერთობაში. მე მაინტერესებს ერთი მისი აი ეს მოქმედება რასთან არის დაკავშირებული. შემთხვევით ხომ არ მომხდარა თქვენ შორის რამე ისეთი დაშორება ან რაღაცა გულისტკენა, რომ ამ ადამიანს პირდაპირ გონია, რომ ეს დასრულდა ეს ურთიერთობა? არის ესეთი რამე? არის განცდებში და არის ფიქრებში, რომ არ დაუშვებს აი ამ თქვენს დაშორებას რაღაც, აი ესეთი განწყობით არის. მესამე. რატომ იკარგება ხოლმე მისი მამაკაცური სრულყოფილება? რატომ იკარგება? ძალიან თავმოყვარეა, ძალიან ფაქიზი სულის ადამიანია და ძალიან განსხვავდებით ერთმანეთისგან. ვერ იტანს ეს ადამიანი უსიამოვნებას თქვენთან, ვერ იტანს ხმის ამაღლებას, ვერ იტანს საყვედურებს, ვერ იტანს ულტიმატუმებს. მას ეხლა გონია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა, იცით? ესე გონია. თქვენ ორივეს გიყვართ ერთმანეთი და რაცა უნდა მოხდეს, აი ვერ დამაჯერებთ, რომ თქვენ დაშორდებით. არ დაშორდებით თქვენ, იმიტომ რომ ისეთი კარგი წამოწყება ამ ურთიერთობაში, საფუძველი ისეთი კარგი აქვს. მენტალურ დონეზე,
მოწონება, მენტალურ დონეზე გაგება და სიყვარული. Აი ეს არის ის საფუძველი, რომელზედაც რომ არის აგებული ეს სიყვარული, ძნელად თუ დაშორდებიან წყვილები ერთმანეთს. Აი იცით რომელ შემთხვევაში, რა შემთხვევაში შორდებიან ადვილად, როცა ხორციელი სურვილი აქვთ მარტო. Აი ამ შემთხვევაში. Თორე თუ სულიერად უყვართ ერთმანეთი, გულით, სულით, მაშინ ესეთი ურთიერთობა გაგრძელდება დიდხანს, დიდხანს, დიდხანს ოჯახის შექმნით და ასე იქნებიან სულ. მეოთხე, ენატრებით. ენატრებით, ძალიან ენატრებით. Შეიძლება ითქვას უთქვენოდ არის დაკარგული ეს ადამიანი. Დაკარგული, დაბოდიალობს შეიძლება ითქვას, აი დაბოდიალობს, რასაც ქვია. მეხუთე, თქვენ ერთად სულ. Თქვენ ერთად სულ. Ამ ურთიერთობაში შირდება რა იცით? Მე არ ვიცი პირდაპირ, აი ორივეს გინდათ ერთად ყოფნა და თან იღლებით, იცით? Თან იღლებით თქვენი ამ დიდი დიდი ტოლვაა თუ დიდი სიყვარულია. Ну, რაღაცა არის საჭირო. Თითქოს მოდით გამრავალფეროვნეთ თქვენი ეს ურთიერთობა, გადით ქალაქ გარეთ, იმოგზაურეთ, იარეთ, სხვა თვალით შეხედეთ ერთმანეთს, ხო? Აი რაღაცნაირად საინტერესო გახადეთ ეს ურთიერთობა, ხო შეიძლება. ნახოთ თუ არის ამ ურთიერთობაში მესამე პირი. მესამე პირი. სხვა შორის ჩანს აქ მესამე პირი, მაგრამ უბრალოდ ამ თქვენს პარტნიორს არ უნდა მასთან. აბა მისი აქტიურობა ვნახოთ, მესამე პირის აქტიურობა. Არის მესამე პირის აქტიურობა სხვათა შორის. Არის მესამე პირის აქტიურობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სად თქვენი გრძნობა და სად მისი. თქვენი გრძნობა არის უფრო ძალიან ისეთი სერიოზული, ღრმა და მისი კი მხოლოდ ფლირტი. Ვა ვნახოთ, რამდენად გაუძლებს ცდუნებას თქვენი პარტნიორი მესამე პიროვნების მხრიდან. Am სიყვარულს პასუხი რომ და გასცეს და როგორ გასცეს არ იცის. Იმიტომ რომ თქვენ თუ გახვალთ თქვენი პარტნიორის ცხოვრებიდან, მაშინ ის ალბათ გადაიხრება მისკენ. მაგრამ მერე დაინახავს აი ამ სხვაობას, გრძნობების სხვაობას, თქვენი და მისი გრძნობების სხვაობას დაინახავს. ნახოთ აბა თქვენი შეხვედრა. როგორ ჩანს თქვენი შეხვედრა? კი ბატონო, ნახეთ. აი თქვენი შეხვედრა. სურვილების ასრულება. თქვენ ზიხართ ერთ ნავში. შერიგება ვისი ინიციატივით მოხდება? აბა ნახოთ, თქვენი ნაბიჯი, თქვენი ნაბიჯი თავიდან აბა. თქვენი ნაბიჯი ვითომ თავიდან? არა მგონი, აბა მისი ნაბიჯი შერიგების, არა მისი ნაბიჯი არა, უფრო თქვენი ნაბიჯი. თქვენ დგავთ ნაბიჯს, შესარიგებელს. შესარიგებელ ნაბიჯს დგავთ თქვენ. ძალიან გაიხარდება თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ძალიან და ხედავთ აი ესეთ ბედნიერებაში. მოდით ახლა აქვე შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა გაგრძელდეს და დაოჯახებით დაგვირგვინდეს. რამდენად არის პერსპექტივა? სურვილის ასრულება ჩანს, ნახეთ, ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები ეს ნიშნავს სურვილის ასრულებას. ამასთან დაკავშირებით ახალი ამბები. ძალიან ძალიან კარგი ამბები მოყვება თქვენს დაოჯახებას, თუ თქვათ მოხდა ასეთი რამე, ასეთი ბედნიერება. თქვენს დაოჯახებასთან ერთად ჩანს უძრავი ქონების შეძენა, ფინანსური კეთილდღეობა, რაღაც კარგი ახალი ამბები. და იცით რა არის? ღვთის შეწევნა. სამყაროდან მოდის რაღაცა მადლი.
Madlia, ați საჩუქარი ვით რაღაცა ესე. Cum ar fi ეს შვილი, abia mă hot. Am din acele băi cu ses șvili. Ara șvili arari. O să-mi dau și echla arcians șvili. Echla uprocians, tkveni ertat opnam, fidobianat, tak argat. Ho, mogret, ai mișe mițile, ai hăgat și not, ai es arganebi, erti, ori, sadariski deves, sami, romil sa da ca și rebulit, kven spirat pe dinere pastan, nahet, kven spirat pe dinere pastan. Da, ce în visa obret, aset tema se ram din atert gulia, ratomi gargeba, da, ta roga ișala, am sagit se ramdenat ertgulia, ratom igargeba. Shegizle daskrinote sami argani, sheinahot. Aiam kitkhvebze pasokhi aris ai ak. Sheinahet mobilurshi da aravis arachvenot, es ikneba tkveni. Ratkmaunda im shemtkhovashi sheinahet tu es rezonirdeba tkventan mimartebashi tu რაც ვთქვი, რაც გაჟღერდა ინფორმაცია, ხო? მიესადაგა თქვენს არსებულ სიტუაციას. Აი, იმ შემთხვევაში შეინახეთ ეს ფოტოები. ისე სხვანაირად არ გამოგადგებათ. Თუ სხვა სიტუაცია წავიკითხე და თქვენ სხვა სიტუაციაში იმყოფებით, მაშინ რა გინდათ, ხო ესეა? Კარგით, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებული ინფორმაციის საპასუხოდ. Ეს თქვენი თითოეული ლაიქი აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დამირეკეთ ამ მესიჯით და დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.